ტერორიზმის დაფინანსების და ახმედ ჩატაევის მატერიალური დახმარებისთვის დაკავებული ანატოლი ბერძენიშვილისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას ადვოკატების სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. მანამდე კი უფლებადამცველები მოსამართლის დასაბუთებულ განჩინებას ელოდებიან, საიდანაც დადგინდება, რის საფუძველზე დატოვეს ბერძენიშვილი პატიმრობაში. ადვოკატების განცხადებით, მოსამართლემ პატიმრობის შეფარდების მიზეზად მიმალვის საფრთხე დაასახელა. სამართლემ სრულად გაიზიარა ჩვენი არგუმენტაცია და ჩვენი მოთხოვნა პატიმრობის შეფარდების შესახებ დააკმაყოფილა. მოსამართლემ აღნიშნული გადაწყვეტილება მიიღო იქიდან გამომდინარე, რომ დღის მდგომარეობით ამ ეტაპზე გამოძიების საკმაოდ მაღალი იყო საფრთხეები ბრალდებულის მხრიდან, დანაშაულებრივი საქმიანობის გაგრძელების, თვისებულებათა მოპოვებაში ხელის შეშლის და მიმალვის. შესაბამისად, ამ საფრთხეების აღმოფხვრას ვერ უზრუნველყოფს და ვერც ერთი ნაკლებად მკაცრი აღკვეთის ღონისძიება, ვიდრე არის პატიმრობა. ჩავეგარეთ დასაბუთებულო განჩინებას, რაც აუცილებლად ხდება გასაჩივრებული სააპელაციო სასამართლოს საგამოძიებო კოლეგიაში.